მეგობრებ როგორ ახართ, ხო ხართ ჯანზე? და ეს უნდა შევცვალოთ. აი ეს რაღაცა რა, ჰაერის გამომშვები. ეს ხდება აი ეს შპილკა უნდა ჩავწიოთ ქვევი და ეს უნდა ამოვაძროთ. შეთეთოთ. ბიჭო ამოდიდო. Ай, сюда შევცვალოთ რამენაირად. Შეგვიძლია ეს შევხედოთ ამას რა ხდება ამასთან, მაგრამ ამასთან არაფერი შუაში არ არის. Ушებს აი ეს რაღაცა რა. რაც როგორ გაჩვენოთ? Ай, ეს რაღაცა. Ай, ესეთია რა მოკლედ. Ай, ესეთია, მაგრამ ეს არის. Ай. Ай, ესეთი რაღაცა გვაქვს. Რომლის ვაკუუმით ფუჭდება შიგით და მე აღარ იჭერს მოკლედ ეს პლასმასის შლანგი. ჩვენ დაგვჭირდება ამისთვის მხოლოდ разводной ключи. მოკლედ მოხსენი. აი ესეთი რაღაცა, ეს identity. შიგით რა ხდება? ვერაფერია, ვერაფერს ვერ გავიგეთ, იმიტომ რომ შიგით ამას ქონია აი ვაკუუმის ეს რეზინი რა. ხო და მოკლედ. ძლივს მოხსენ ხოთა შორის აი ეს უშლი და აი ეს რაღაცა უშლი და გამოვწიე, მაგრამ ხან ჩავწიე. ან ჩავგუნე, ჩანა ხანა მოგუნე რა. ამას პაკლი აქვს უკვე თავისი, ეს მე არ გამიგეთებია, ესე იყიდება. ხო და აღემოთ მაგის დედაც. აი, ამას ვიძახი. ა ჩაიციოს. აი, დავდე. ადროს მოძობა რა ბიჭო რა. ხო გაყენებ. ზეგი დიდი ბრუნი რო გააკეთოს. დაება ხა სამბრავზე ასვლა და ყურება და გასწორება რა, ეხლა არ ჩავსვი. აბა, დაიო. კაი, გავაკეთებ და ჩავთავ. მოკლედ მეგობრებო, ეს მეორე შლანგიც მოხსენი. მინა ფეხი დავდოტო. ობა. აი ეს ლანგიც მოხსენი, რომელიც მიდიოდა. ეგაც მალე შესაძლებელი იქნება, იმიტომ რომ რაღაც არ გამოიყურება პრეზენტაბელურად. ვაკეთებ არა. მოკიდე, მოკიდე. მოკიდე. აი, გრა. და ასე გამოვიდა ეს ვინ ახალში. მე რა დავება ახლა ეს თო. აი, რა თქმა უნდა. აი. და საერთოდ ახლა. ხა ჩვენ აქნა რამენაირად. ჩოვის მოვატყურებ თო. კარი მექანიკოსი ვარ. დამიძახეთ თუ გაგიფუჭდებათ მანქანა ერთად უყუროთ. ერთად კი არ გავაკეთოთ, ერთად უყუროთ მანქანას, რომ გაფუჭდება.
მეტმა ფაზარავის არ გაუფუჭდეს რა. მოგია ესე. აბა კიდე ერთი ბრუნი მოგვაქვს რა ყველა ფიჩი. დავარა. კინები ყופה ესე. რეალურად მას უნდა დავაკვირდეთ. ეს თეთრი ხაზი ამას აი ეს ბაკლის ხაზი რეალურად არა აქ ძალიან ძალიან შორს 1 2 3 4 არის მაღლა აბა დავითვალოთ მაგას რამდენი აქ 1 2 3 4 5 ესე იგი 1 კვადრატი და აჰ ჩემი кай Porque. Кай гавти шам мეგობრებო და დავაყენებ ჩავთა. მოკლედ დავაყენე მეგობრებო. ესაც ჩავარჯე, ეგიც ჩავარჯე. ახლა ატარა ტესტი ჩავადაროთ. ოღ ჩემი სანამ შემწუხა. ერთო ჩემ. ოღა. ატარა ტესტი ჩავადაროთ. საკადას ვა ნახოთ ვენახი დან და მისასხამი რომ ავიო გაზდის თუ არა ჩვენ მას აბა გაიბეროს ცოტა შეუშვას ახეთ ახალი რაღაცები გაჩვენოთ მეგობრებო და ესე იგი მარჯვენა დამჭიმი ცოტა ხმა აქვს ნაკანეჩნიკი არ ვიცი ქართულად რა ქვია ბოლოში უყენდება საჭის ბოლოში ყენდება საჭის რაცა ნაწილია დაბალარა. ნახოთ აერები. ჯერ არ არის ასული. უდა? ძიანზე საქმე რა. ხო, რა გინდა კიდე. დღეს მეზარება. ამიტომ აი გაჩვენე.
მაწეს. შევცვლით და აი ამ რაღაცა შევცვლით. ვისაც შეგეშინათ, გამოდით გიცან. ეს დაღვრილები არაფერი არ აქვს ამას, ეს ბოქსენი გუშინ წინ. ერთი ჰაერები როგორი წნევა აქვს, ის შევხედე. ასე რომ არაფერი ისეთია. ეს დიზელის ფილტრია. განაჩენი ხოძეა, თუ ჯვარი წერია, ყველაფერი კარგად. Როგორი ძლიერი ხელი მაქვს ვითო. ეს ჰიდრავლიკა, ეს ერთი ადვილი. ჰიდრავლიკა. ეს ყოველთვის უნდა დაათავოთ ყოველთვის. ეს არის ABS-ი. ABS-ია, თორმუზები. არა, გასულ ABS, ჰიდრავლიკის ცნარია. ABS-ი. ABS-ი. ეგ არის რა. ესეთი რამე გინახავთ. როგორია? როარი ჯანსა? აქ იმდენ ჯანსა მაქვს ჩემი. აქ თავარი რაღაცეებია. ამას ქვია ესე იგი toolbox-ი. რაც ყველაფერი ამაში მილაგია, რაც საჭიროა. ეს აი ეს რაღაცაა, რა მაგარი რამეა. თავარი რაღაცა უნდა გქონდეს ყველას. ამაზე დიდიც არის საჭირო, აი ამაზე დიდი, ეს არის 30-იანი. 30-ზე მაღლითაც გჭირდებათ, იმიტომ რომ ეს ბორბალში არ მის. აი მაგალითად ცადოთ. აჰ, ჩემი ახლა გამოაკლება ბაგე, სამცალია კლი ამას პლასმასები. აი ამიტომ ამაზე დიდიც უნდა კონდეთ, მე დავკარგე. ესე იგი უნდა ვიყიდო. სადღაც დავკარგე მაგის დედაც. აი ესე რა მეგობრებო რა. არაჩენი. შევცვალეთ დღეს ეს რაღაცა. ამებს ერთ სამცას კიდე ვიყიდი, $2. მე ვიცი რა გჭირდება. სად ერთი ზამი მეგობრებო. აი. ამას ისე არ ხონია. დომ. მე ჩავჭრათ. ლაცა. ამოიღო. ოღა. აბა იწვალეთ შეფარეთო.
მოიმ ეგ არის და გორის ციხეო რა. მეტად რას ნიშნავს? არ ვიცი, მაგის ისტორია არ ვიცი ეგ რას ნიშნავს, ეგ არის და გორის ციხე ის ქრიშიო და ის, მაგრამ რაღაცა кайკია. ეგ არის რა. 16 წუთიანი ვიდეო, აჰ, ჩემი. გვარი წერია მანქანა ვრავი რა. მადლობა მომსახურებისთვის. ჯანზე იყავით მეგობრებო, არ მოიწკინოთ რა თავარია. Хвале чалцер им видеос, როგორ შევცვალოთ ნაკანეჩნიკები.